თითქმის 14 წელია, ანუ რაც მახთი არსებობს, მას მერე ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ხარში დაუდგეთ ქართულ კულტურას, ხელოვნებას, ნიჭიერ შემსრულებლებს. და დღევანდელი თემურ ყვითელაშვილის ალბომის გამოცემა და მისი ხვალინდელი სოლო კონცერტი სწორედ ამის ერთ-ერთი დასტურია. ეს არის იგი ჩემი მეექვსე ალბომი. დამზადებულია საქართველოში. ყველა ალბომში მიყვარდა ასეთი ჩაღრმავება იმხრივ, რომ ხარისხი და ყველაფერი იყოს არა მარტო მუსიკა, არამედ ყველანაირად კარგად იყოს. გაყიდვაში იქნება ალბათ ეს დაახლოებით. ეხლა რაღაც პატარა ტირაჟი ჩამოვიდა და ანუ ეს გაიყიდება კონცერტზე.